სოციალური მუშაკების შესახებ. ვაგრძელებთ სტუდიაში საუბარს ეთერ ცხაკაია, სოციალური მომსახურეობის სააგენტოს, მეურვეობა-მზრუნველობის, სამმართველოს უფროსი, ან არგანაშვილი, იურისტი. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ქალბატონო ეთერ, ვინაიდან ოფიციალურ მხარეს თქვენ წარმოადგენთ, თქვენიდან დავიწყებთ. ისეთ ქვეყანაში, სადაც უფლებების მხრივ საკმაოდ ძიმე მდგომარეობაა, ორი დღისაც წინაც ჰქონდა ჩვენ საუბარი იმაზე, რომ საქართველოში ბავშვთა უფლებების მხრივ საკმაოდ ძიმე მდგომარეობა გვაქვს, სოციალური მუშაკი ერთ-ერთი კარგი ბერკეტია ხო ამ მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და ესეთი სუსტად მომუშავე რგოლია. რით აიხსნება ეს ფაქტი საქართველოში? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მინდა მოკლედ ისტორია მოგიყვეთ. პირველი სოციალური სამსახური, რომელიც შეიქმნა საქართველოში, ეს იყო 2000 წელს და ის იყო დაკომპლექტებული 18 სოციალური მუშაკით და წლების განმავლობაში, ესე იგი საჭიროებიდან გამომდინარე, ნელ-ნელა იზრდებოდა სოციალური მუშაკების რაოდენობა. აი ეს სამსახური განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ იყო და 2009 წელს უკვე გადმოვიდა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ. იმ პერიოდში სოციალურ მუშაკთა რაოდენობა 170 იყო და გადმოცვლის მომენტში ეს ძალიან დიდი და რთული პროცესი იყო, გადმოცვლის პროცესი. რა თქმა უნდა, წინასწარ სამინისტროს, კერძოდ სააგენტოს წარმომადგენლებმა იცოდნენ, რომ რა პირობები ესაჭიროებოდა სოციალურ მუშაკებს, რომ საჭირო იყო ცალკე ოთახი და უშუალოდ კონფიდენციალური ინტერვიუების პროცესში და ამ გარდამავალ პერიოდში ძალიან ბევრი სირთულე იყო, მერც მონათ არ იყო საერთო სისტემა. ეს ხო, და მაშინ იყო ეს პრინციპში ეს ტერიტორია და ეს ინფრასტრუქტურა ამისთვის მზად, მაგრამ მე საჭიროებიდან გამომდინარე, იმ პერიოდში სოციალური მუშაკები მხოლოდ სამი მიმართულებით მუშაობდნენ ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმის ფარგლებში. სააგენტოში გადმოსვლის შემდეგ სოციალური მუშაკების მოღვაწეობის სფერო გაფართოვდა, იმდენად რამდენადაც ეს ორგანო გახდა მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო და სამი მიმართულებით თუ მუშაობდნენ, დღეს უკვე სოციალური მუშაკები 21-22 მიმართულებით მუშაობენ. მათი რაოდენობა გაიზარდა. კვალიფიციური 21 მიმართულებით, ან როგორც საუბარი იყო ჩვენ სიუჟეტში, არ ანუ ბოლომდე მიყვანილი საქმე არც ისე ბევრია, ხო? სოციალური მუშაკები, რომელზეც მუშაობენ, ანუ ნორმალურია ერთი ადამიანი, როდესაც 25 მიმართულებით მუშაობს და მას კიდევ პრობლემები აქვს გადაადგილებაში, სამუშაო პირობებში და ასე შემდეგ. ანუ კარგად აწყობილია ეს ქვეყანაში სოციალური სამსახური, ეს სამსახური არის ახალი სამსახური, რა თქმა უნდა, განვითარება საჭიროებს, სრულყოფას საჭიროებს, დღეს მდგომარეობით არ ყავს ასეთი სპეციალიზირებული სოციალური მუშაკები, რაც სასურველია და სამომავლო და ამისკენ მიდის აუცილებლად მუშაობა. დღეის მდგომარეობით სოციალური მუშაკები ყველა მიმართულებით მუშაობენ და მათთვის არაერთი ტრეინინგი, მათი მუდმივი გადამზადება წარმოებს, გარდა იმისა, რომ მათ უკვე მიღებული აქვთ არაერთ გზის განათლება, ბევრი ბაკალავრი ყავს, მაგისტრის წოდების, სპეციალური ტრეინინგები, საგანმანათლებლო მუშაობა მათთან პერმანენტულად ტარდება მუდმივ რეჟიმში და მათი კვალიფიკაციაზე, ზუსტად ამის სისტემის გამართულობაზე ვსვამთ ეს ხვას, იმიტომ რომ ესეთი ცოტა ესეთ სამუშაო პირობებში ცოტა კითხვის ნიშნებს აჩენს. სისტემის გამართვამდე და სრულყოფამდე და იდეალურ სისტემამდე ჯერ კიდევ ბევრი ნაბიჯებია გადასადგმელი. ის, რომ დღეის მდგომარეობით რაიონულ დონეზე დავიდა სოციალური მომსახურება და სოციალური მუშაკის ასე ვთქვათ სერვისი, შეეთავაზებათ, ეს უკვე წინ წადგმული ნაბიჯია, სამომავლოდ აუცილებელი და საჭიროა განვითარებისათვის თვითმმართველობის დონემდე ჩავიდეს და სოციალური მუშაკი იყოს იმ ყველა თვითმმართველობის დონეზე. ეს სამომავლო პერსპექტივაა, მე გითხარით, რომ ეს ახალი პროფესია განვითარებასაც საჭიროებს და სხვადასხვა მიმართულებით სოციალური მუშაკების გადამზადებას, ეს სამომავლოდ იგეგმება. დღეს მდგომარეობით ასეთი უნივერსალური სოციალური მუშაკები ყავს, მაგრამ მერწმუნეთ, რომ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, იგივე არასამთავრობო სექტორის დახმარებით, იგივე სოციალურ მუშაკთა ასოციაციის დახმარებით, რომ ისინი მათ შეძლონ კვალიფიციური მაღალპროფესიულ დონეზე მიეწოდონ ბენეფიციარებს მომსახურება. ანა, თქვენ თვალს ადევნებთ ხო უკვე დიდი ხნის განმავლობაში, როგორც ბავშვთა უფლებების დარღვევის ფაქტებს, ასევე ამ სამსახურის მუშაობის სპეციფიკასაც იცნობთ, რა არის ის ძირითადი ხარვეზები, იგივე სისტემაზე რო ვისაუბროთ, რომელიც ესე ერთი შეხედვითაც აშკარაა და რა არის ის, რაც სასწრაფოდ გამოსასწორებელი, იმიტომ რომ ბავშვებს ეხება ხო საქმე, ეს არ არის ის, რაც შეიძლება გადავდოთ. ნასტასია, მე თვალს ვადევნებ ამ პროცესს, რაც დაიწყო
პირველი სოციალური მუშაკები როდესაც შემოვიდნენ და აი ცოტა ხატოვანად რო გითხრა, ერთი ბავშვის გადარჩენა სექსუალური ძალდობისგან, ქუჩაში ყოფნისგან, ტრაფიკინგისგან, ეს არის დაახლოებით ომი. ანუ შენ ეს ბავშვი უნდა გამოგლიჯო აი ესეთ ძალდობრივ კონტექსტს, იქ არიან მოძალდები, იქ არის გაჭირვება, იქ არის მძიმე სიტუაცია. სოციალური მუშაკი არის ერთადერთი ჯარისკაცი, რომელიც იქ იბრძვის, იმიტომ რომ არავის არ არის ახლა დამალული ის, რომ პოლიცია ჯერ არ არის მზად, რომ ბავშვები ვთქვათ ძალდობისგან დაიცვას, ფსიქოლოგიურ ძალდობას ვერ აფიქსირებს, ექიმები არ აფიქსირებენ ამ შემთხვევებს. სოციალური მუშაკი არის ერთადერთი ჯარისკაცი და ხო თქვენ წარმოიდგენთ, რომ ომში ჩვენ არ ყავს ჯარისკაცები, მაშინ ეს არის ჩემთვის ტრაგედია. ყავს მხოლოდ 200 ჯარისკაცი. მხოლოდ 200 ჯარისკაცი და მე მინდა უბრალოდ პრობლემა იცით, რა დაინწყება, როდესაც ჩვენი ესეთი პოლიტიკური თანამდებობის პირები გამოდიან და საკუთარ პიარს აკეთებენ. ახლა არ მინდა ვთქვა თუნდაც ჩვენი პრემიერ-მინისტრის Facebook-ზე ნახავთ, რომ თუ დაინახავთ ქუჩაში ბავშვს, დაარეკეთ 15-5, დიახ, დაარეკეთ 15-5, მაგრამ ვინ არის მეორე მხარეს, ვინც უნდა გავიდეს? იქ არის სოციალური მუშაკი ერთი, რომელსაც მე ეთერს ვერ დავეთანხმები და ვერც გადაცემას დღეს გავიგე, რომ 265 მიმდინარე საქმე აქვს აჭარაში სოციალური მუშაკი. თქვენ უბრალოდ ერთ მუშაკს წარმოიდგინეთ, 265 მიმდინარე საქმე. ყველა ბავშვი მოითხოვს დიდეს ყურა, ყველა არის სასწრაფო, ყველა არის ძალ, ყველა არის ქუჩაში. როგორ შეიძლება ადამიანმა შენს ინფორმაციულ ველში ეს დაიტოვო და მენეჯმენტი ჩვენ გვაქვს ეს ძალიან კონკრეტული სამწუხარო შემთხვევები, როდესაც ძალიან ხშირად საყვედურობენ სოციალურ მუშაკებს, ეს რატომ არ გააკეთეთ, შეგატყობინეთ ის რამ, რატომ არ გაკეთეთ. მოდით აბა დაელაპარაკეთ მოქმედ სოციალურ მუშაკს, რომელიც გეუბნება, რომ რეგიონებში ჩვენ არ ყავს მუნიციპალური ტრანსპორტი. იღებს შეტყობინებას ბავშვზე ძალდობაზე სადღაც მაღალმთიან რაიონში. მას არ აქვს საშუალება, რომ წავიდეს, თუ თავი ჯიბიდან არ გადაიხდის. ხელფასიც არც ისე მაღალია, რომ იყოს. ხელფასი ერთ-ერთი ყველაზე დაბალია და მან უნდა დაუცადოს სხვა ძალდობის შემთხვევას, რომ წავიდეს და რეაგირება გააკეთოს. ეს ხო მისთვის ტრაგიკულია. ეს არის ცალკე ბავშვებისთვის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ მთელი მთავრობა მოუწოდებს, რომ დავიცვათ ბავშვთა უფლებები. და ამ დროს შიგნით, შინაარსში, ჩვენ სიცარიელე გვაქვს. ანუ ჩვენ როგორ გითხრათ, სამწუხაროდ დავრჩით აი ამ აი ფუტლე არის პირობებში და მეორე მხრივ მე მინდა ხაზს გავუსვა ამ ხალხის სამუშაო პირობებს და შრომის უფლებებს. რომელ შრომის უფლებებზეა დაცვაზე ლაპარაკი, როდესაც მეუბნებიან, როცა მე შევდივარ ოჯახში ან სადმე გარემოში, სადაც ბავშვი უნდა გამოვიყვანო, იქ შეიძლება მას მოძალავდე დახვდეს. და ძალიან ხშირად ისინი მუშაობენ ეს საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასადა. მე გეტყვით, რატომ მუშაობენ, იმიტომ ეს არიან ძალიან კეთილ სინდისერი და მოტივირებული და აი მადლობა ფაქტო ეთერს, რომ ესეთი მაგარი სპეციალისტები გადაამზადეს. ისინი მუშაობენ იმიტომ, რომ არ შეუძლიათ ვარ იმუშაოთ, მაგრამ მე ვერ გეტყვით, როდემდე გაძლებენ, იმიტომ რომ ეხლა გამოაცხადეს, რომ ზაფხულში იგეგმება ზრდა და ამასაც ვიტყოდ, რომ ესეც არასწორი ინფორმაცია, ვინაიდან ზრდასთან ერთად იგეგმება მათი სამუშაო დატვირთვის გასამამაგება. ძალაში 260-ის მაგერად შეიძლება 1000 რაღაცა. ძალაში შედის ოჯახის ძალდობის შესახებ კანონის ის დანაწესი, სადაც წერია, რომ აქამდე თუ მარტო ბავშვებზე ჰქონდათ რეაგირება, წარმოიდგინეთ, ყველა ქალზე, ყველა მოხუცზე, ყველა კაცზე უნდა რეაგირება გააკეთონ, ოჯახის ძალდობის კონფლიქტების ანალიზი უნდა გააკეთონ. და მე უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ როდესაც ჩვენი მთავრობა ძალიან ამაყობს, რომ მაგალითად არასრულწლოვან და მართლმსაჯულების კოდექსი მივიღეთ და მუშაობთ პატიმრებზე, პრობაციაზე, იქამდე ხომ არ უნდა მივიდეს ბავშვი, არა? სანამ ბავშვი აღმოჩნდება ციხეში, ქუჩაში ან რაიმე რთულ სიტუაციაში, მანამდე ჩადეთ რესურსი. აი ამას ქვია პრევენცია, როდესაც ვეუბნებით გააკეთეთ პრევენცია და გვეუბნებიან რას ნიშნავს. აი პრევენცია ნიშნავს ამას, გაზარდეთ სოციალური მუშაკების რიცხვი და რეალობას შეუსაბამეთ. ქალბატონო ეთერ, სწორედ ეს მინდა გკითხოთ, მესმის რომ ეს არის ერთგვარად სხვადასხვა მთავრობების დროს პოლიტიკური თემა და ასე შემდეგ, თუმცა საბოლოო მიზანი რაც არის ბავშვი არის ის, რომლის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო და ალბათ დამეთანხმებით. ეს ბავშვები, რომლებიც 260 ბავშვი მაგალითად აჭარაში ერთი სოციალური მუშაკის ანაბარ არიან, ხო? ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აი შეუძლებელი ამ წლების განმავლობაში თქვენც არ დაფიქრებულიყავით, ხო, რამდენად ნორმალურია 200 რაღაცა სოციალური მუშაკი, ნუ 300-მდე სოციალური მუშაკი. არ არის ეს პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის? რატომ არ მოხდა მათი თუნდაც წლების განმავლობაში 100-ი კადრით გაზრდა?
იცით თუ ეს არის ის, რაზეც პირველადად არ გიფიქრიათ, სხვა პრიორიტეტები გაქვთ, ანუ რატომ არ დავდექით ამ საკითხის გაუმჯობესების წინაშე? მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ამ საკითხებზე არ ვფიქრია სახელმწიფოს. მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ეს ის სფეროა, რომელიც არანაირი პოლიტიკას და არანაირ ცვლილებას არ ექვემდებარება. პოლიტიზირებული ნამდვილად არ არის. არა, თუმცა პრიორიტეტების ამბავია, როდესაც ჩვენ ვაშენებთ სხვადასხვა შენობას, იგივე როდესაც საზეიმო თქვის პოლიციის შენობას და სოციალურ მუშაკს არ აქვს ელემენტარული სამუშაო პირობები, სადაც ჩვენ ხო ვიცით, რომ ნებისმიერ ძალადობის მსხვერპლით უმეტეს ბავშვს უჭირს მიმართვიანობა, თუ ის მივიდა სადღაც და იქაც არ დახვდა კონფიდენციალური გარემო და სახელმწიფო ამას არ აკეთებს, ეს უკვე პრიორიტეტის ამბავია. იცით რა შესაძლოა, ხო ესეთი სიტუაცია, რომ დაემატა სოციალური მუშაკები მას 50-ს და მე აღნიშნე, რომ ინფრასტრუქტურა ამისთვის არ არის მსათა, ნამდვილად ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა, მატებაზეც არის საუბარი და ზაფხულში აუცილებლად დაემატებია, როგორც სოციალურ მუშაკები გაიქცება მათი ხელფასები. სავარაუდოდ საშუალოდ 67 სოციალური მუშაკებია ამ ეტაპზე საუბარი, რაც შეეხება ის ორი ფუნქცია, რაც ემატება ოჯახური ძალადობის კანონში, ესე იგი შედის უკვე ოჯახური ძალადობის და კონფლიქტების დროს სოციალური მუშაკი, და ეს ცოტა გადავადა, იმიტომ რომ ეს ახალი სისტემაში შემოსული ახალი სოციალური მუშაკები უნდა გადამზადდნენ, როგორც საბაზისო ტრენინგი უნდა გაიარონ მათ ასევე ძალადობის საკითხებზე და მათ დაემატათ კიდე ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირების, ასე ვთქვათ, მომსახურება. ფუნქციები ნამდვილად ეზდება და ნამდვილად არ არის საკმარისი ის, რაც აღნიშნა ქალბატონმა სალომემ, რომ ოდესღაც გაკეთდა ანალიზი და კვლევით დაიდო საჭიროება 400 სოციალური მუშაკის, გაცილებით მეტი საჭიროება არის. მერწმუნეთ, რომ აი ზუსტად არასამთავრობო სექტორის ჩართულობით, ქალბატონი იანის და ანას დახმარებით, სოციალური მუშაკთა ასოციაციის დახმარებით, ჩვენ სახელმწიფო მუშაობთ იმაზე, რომ გაიზარდოს როგორც სოციალური მუშაკების რაოდენობა, ცოტა რთულია ინფრასტრუქტურის მოწყობაზე დღეს მდგომარეობით, ცოტა რთულია საუბარი. მოდით გავითვალისწინოთ ქვეყანაში მიმდინარე ყველა პროცესები. ჩვენი სოციალური მუშაკები ძალიან მოტივირებულები არიან, ასევე ყველა ადამიანის ჩვენი სტრუქტურის, ვინც არის ამ სფეროში ჩართული და ვინც არ არის, ყველანი ხელს უწყობთ. რაც შეეხება კონფიდენციალობას, მართალია ეს ცალკე ოთახები შეიძლება არ არის გამოყოფილი, მაგრამ ყოველთვის ჩვენი ეს ძალიან კონფიდენციალობა არის, მაგრამ როდესაც არის ასეთი საუბრები და ასეთი ინტერვიუს ჩატარების აუცილებლობა და საჭიროება, ყოველთვის ჩვენ ამას მაინც ამ წირი რესურსითაც ბახერხებთ და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ნელა მოწესრიგდეს, ცოტა რთული საკითხია, ერთბაშად ყველაფერს ვერ გავაკეთებთ, მითუმეტეს დღეს მდგომარეობით, სადაც ესეთი ადმინისტრაციული ხარჯების ხარჯზე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და ცოტა რთულია, მაგრამ მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ სახელმწიფო ამაზე არ მუშაობს და ეს ძალიან კარგად იცის ყველა იმ არასამთავრობო სექტორმაც, რომლებიც ჩვენთან ერთად წლების განმავლობაში მოდიან და მუშაობენ. პრიორიტეტია ყოველთვის ბავშვზე ზრუნვის სფერო და ყველაფერს მაქსიმალურად დღის შესაძლებლობის ფარგლებში ვაკეთებთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ეს საკმარისია. ეს არის დასახვეწი და წინსა ბავშვებს, თუნდაც იმ აჭარაში ამოვიჩემეთ, მაგრამ ვინაიდან ეს ინფორმაცია გაჟღერდა დღეს, ხო? აი იმ აჭარის 200 რაღაც ბავშვს რას ვეუბნებით დღეს? ჩვენ ვეუბნებით, რომ დაგველოდეთ მომდევნო სამი წლის განმავლობაში, თქვენ ამასობაში შეიძლება ქუჩაში ტრეფიკინგის კიდე უფრო მძიმე შემთხვევები. დიდი სამუშაო დატვირთვიდან გამო მდინარე შეიძლება პრიორიტეტების მიხედვით მოხდეს დაუშვათ საქმის დალაგება და შემთხვევების ზე გასვლა შესწავლა. მერწმუნეთ, რომ არც ერთი შემთხვევა უყურადღებოდ არ არის დატოვებული და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად სხვა რაიონებიდან ვახმართ სოციალურ მუშაკებს. მაგრამ რა თქმა უნდა, საჭირო არის და იგეგმება ახლა არის უკვე კონკურსი, იცით, ადრე ქობულეთში იყო, ახლა საშტატო ერთეული არის, უბრალოდ ის სოციალური მუშაკი ი ორი წავიდა სხვა სამსახურში გადავედნენ. ხვალ არის კონკურსი, ფიქრობ რომ დაინიშნებიან და ცოტა შეეხიდებიან ქობულეთის სოციალურ მუშაკს. თბილისში არის ძალიან დიდი დატვირთვა დანის რაიონში და ხვალ არის კონკურსი, მივიღებთ საშტატო ერთეულებს და ახალ საშტატო ერთეულებიც ნამდვილად იქნება ზაფხულში. ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ აუცილებლად გასაგები. ანა თქვენი აზრით, მართლა ძიმია ხო ეს სიტუაცია და ის ბავშვები, რომლებსაც დღეს ჭირდებათ დახმარება, ჩვენ აქ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ მომავალზე, ხო, მათ მდგომარეობას ვერ გავაუმჯობესებთ.
რა შეიძლება იყოს, თუნდაც ჩვენი მხრიდან, მოქალაქეების, მედიის, არასამთავრობოების მხრიდან, ის რაც რითიც შეიძლება, თუნდაც სოციალურ მუშაკებს გარკვეულწილად დავეხმაროთ, ან ოჯახებს, რომლებსაც ჯერჯერობით სერვისზე ხელი არ მიუწვდებათ. პირველ რიგში ეს თემა უნდა იყოს პირველ ხარისხოვანი. აბსოლუტურად ყველა პრობლემა, რაც გვაქვს, გამომდინარეობს ბავშვთა მდგომარეობიდან. რა კრიმინალზე და ეკოლოგიაზე და ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, როდესაც ეს ბავშვები არიან პასუხისმგებელი ხვალ რა მდგომარეობა გვექნება ქვეყანაში. ამიტომ აბსოლუტურად ყველა მოქალაქემ, არასამთავრობო სექტორმა რაღაცნაირად ეს თემა უნდა გააჩინოს თავის საფიქრალ სფეროში, თავის სამუშაოში და თქვას, რომ მოდი ჯერ ბავშვთა სივრცე მოვაწესრიგოთ, იმიტომ რომ აზრი არა აქვს სხვა თემებზე მუშაობას, ეს ბავშვები დღეს და აქ საჭიროებენ. რაც უნდა გავაკეთოთ? უნდა ვაკრიტიკოთ ის, რაც არის გასაკრიტიკებელი. არ უნდა მივცეთ საშუალება, რომ დავფაროთ. მაგალითისთვის გეტყვით, ადრეულ ქორწინებებზე მუშაობთ ყველა. აღმოჩნდა, რომ კარგი, გააჩერე, ადრეული ქორწინება არ მოხდება, მაგრამ ეს ბავშვი მიატოვე შენი ყოველგვარი სერვისის გარშე. სოციალური მუშაკი თავისი შიშველი ხელებით რას გააკეთებს სიტუაციაში, როდესაც სექსუალური ძალდობის ხვერბლი ბავშვი ვერსად ვერ მიყავს? ხვდებით ეს რას ნიშნავს? ბავშვ დაემართა რაღაცა, ის არ შეგიძლია, რომ არცად წაიყვანო, თუ დონორი არ გამოგიყოფს რაღაც თანხას. ანუ რა უნდა გავაკეთოთ? ვაკრიტიკოთ ის, რაც გასაკრიტიკებელია, თვალი არ დავხუჭოთ. ანუ უკაცრავად ჩვენ მოამბე უნდა შემოვიყვანოთ ეთერში, გამომდინარე იქიდან, რომ თემას ვერ ვასრულებთ, მოამბის ჩართვის შემდეგ გავაგზავნოთ, დაუბრუნდეთ სტუდიაში, ჩვენ დროებით დაგემშვიდობებით და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით თქვენ უყურებთ კომუნიკატორს. კომუნიკატორი. სოციალური მუშაკების შესახებ ვაგრძელებთ საუბარს. ეთერ ცხაკაია, სოციალური მომსახურების სააგენტოს, მეურვეობა-მზრუნველობის, სამმართველოს უფროსი, ან არგანაშვილი, იურისტი არიან ჩვენთან სტუმრად. ანა, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ თითოეულმა ჩვენგანმა იმისთვის, რომ ბავშვები, რომლებიც დღეს საჭიროებენ დახმარებას, შეიძლება სერვისზე არ მიუწვდებოდეთ ხელი, რითი დავეხმაროთ ამ ხალხს? იგივე თუნდაც ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით გარკვეული ვალდებულებები აქვს სახელმწიფო და როგორ შეიძლება, რომ ჩვენ დავაკმაყოფილოთ ეს კრიტერიუმი? სწორედ რიგი სამიტზე იყო არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ამ ევროკავშირის ხელშეკრულების და დღის წესრიგის ვალდებულების შესრულების მონიტორინგის წარდგენა. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თავი ეხება ბავშვთა უფლებებს. ყველამ დაინახა იქ, რომ სხვა სფეროებში თუ ქონდა წინსვლა, გარკვეული ბავშვთა უფლებებს ქონდა სრული სტაგნაცია ან გაუარესება. ამ წუთშიც ჩვენ ვიცით, რომ დაიდო ჩაილდ პაქტის გამოკვლევა, რომ ბავშვთა დაცვის სისტემა გვიუარესდება. ანუ სინამდვილეში ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ყველაფერი კარგად ბავშვთა უფლებებში არ არის. სამწუხაროდ საბედნიეროდ გვიწევს, რომ საერთაშორისო აქტორებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მათაც მოთხოვან მთავრობას უფრო მეტად პასუხისმგებლობით მოეკიდოს ამას. ყველა არასამთავრობოს მოუწოდებთ, რომ ეს თემა სინამდვილეში აბსოლუტურად ყველა მათი პრობლემის სათავეა. იმიტომ რომ თუ შენ მუშაობ განათლებაზე, ბავშვთა განათლებით იწყებ, ჯანდაცვაზე ბავშვთა ჯანდაცვით იწყებ, ანუ რაღაცნაირად უნდა გავაკეთოთ მობილიზაცია, იმიტომ რომ დღეს ჩვენ თუ ამაზე არ გავაკეთებთ სათანადო აქცენტს, ხვალ უკვე გვექნება ისეთი შედეგი, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება არ ვიცი კონტროლის გარეთ გავიდეს, იმიტომ რომ რანაირად ვმუშაობთ, კიდევ ერთხელ ვამბობთ, მაგალითად არასრულწლოვანთა მართსაჯულებაზე, როდესაც მანამდე მუშაობა არ დაგვიწყია, რომ ეს ბავშვები არ მივიდნენ იქამდე, ოჯახები იყოს გაძლიერებული და ქუჩაში არ აღმოჩნდეს უამრავი ბავშვი. და ისევ და ისევ ვამბობ, ამ ძალიან დიდ ომში, სადაც ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ ჩართული, ყავს ერთადერთი ჯარისკაცი, ეს არის სოციალური მუშაკი და ისინიც მხოლოდ საკუთარი შინაგანი ღირებულებების და ძალების კონსოლიდაციით ახდენენ ამ მუშაობას და ბრძოლას. ქალბატონო, ეთერ, ჩვენ ჭრის დროსაც საუბრობდით ამ ვალდებულებებზე, რაც სახელმწიფოს აქვს. გარკვეულწილად ხომ არ ფიქრობთ, რომ იგივე სხვა სახელმწიფო უწყებების დახმარება დროებით მაინც ამ ბავშვებისთვის, ვისაც დღეს სჭირდება დახმარება, იქნებოდა გარკვეულწილად, არ ვიცი, შეღავათ იმათთვის, ანუ ვინმეს მიხმარებას ხომ არ ფიქრობთ არსებული სოციალური მუშაკებისთვის? იგივე ფსიქოლოგების დროებით დაქირავება, სანდრაიმე ესეთ მე
გიპასუხეთ, იცით რა, ბავშვზე ზრუნვა მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს და სოციალური მომსახურების სააგენტოს ფუნქცია არის, ვინედან ბავშვი არის. ხადი, ამიტომაც. როგორც ოჯახში, ასევე სკოლაში, სახლდელო დაწესებულებაში ბავშვს სჭირდება დოკუმენტების მოწესრიგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი არსებობის მთელი წლების განმავლობაში პერიოდში სულ თანამშრომლობთ როგორც სახელმწიფო, ისე არასამთავრობო სექტორთან. მათ გარეშე წარმოუდგენელია ჩვენი მუშაობა და ბავშვზე ზრუნვა ზოგადად. აი ასეთი სტრუქტურები არის, როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო. თუ რაიმე ახალი დოკუმენტი იქნება, არასამთავრობო სექტორი, სახალხო დამცველი, ჩვენ ყოველთვის ნებისმიერი ახალი დოკუმენტის შექმნის პროცესში, ნებისმიერი კანონპროექტის შექმნის პროცესში ჩვენ თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, ყველა სტრუქტურასთან, იმიტომ რომ ყველა სტრუქტურის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა გითხრათ, რომ ეს თანამშრომლობა შემდგარია და რაღაც ყველა თავის ფუნქციას ასრულებს. რეფერირება ცოტა დასახვეწია, თუმცა კი არსებობს რეფერირების დოკუმენტიც, რომელზეც ეხლას მიმდინარეობს მუშაობა ცვლილებებზე და ვფიქრობ, რომ დაიხვეწება მუშაობის პროცესში. რეფორმა გრძელდება, ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი და ვეთანხმები ანას და ყველა ადამიანს და პირველ რიგში ჩემი სურვილია და სახელმწიფო სურვილია ის, რომ ყავდეს ძლიერი გუნდი, მრავალრიცხოვანი გუნდი, რომელიც მოერევა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არსებულ ძალიან ბევრ პრობლემას. გასაგებია, ანა, ბოლოსკენ რომ წავიდეთ, იმ შემთხვევაში თუ გავიგებთ, რომ ჩვენ ყოველდღიურად მოგდის პრინციპში სხვადასხვა კითხვები მშობლებისგან, მეზობლებისგან, რომლებიც გთხოვენ, რომ მივაწოთ ინფორმაცია ცალკეული ძალადობის შემთხვევების შესახებ, ვის შეიძლება მიმართონ ადამიანებმა და ხშირად არის ხოლმე ისიც პრობლემა, რომ ვერ ხდება ძალადობის ან ცალკეული პრობლემის როგორც პრობლემა დეფინიცია. ძალიან მოკლედ რომ აუხსნათ მაყურებელს, რა შემთხვევაშია ჩვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი და რა უნდა გავაკეთოთ პირველ ეტაპზე მოქალაქეებმა ბავშვის დასაცავად? ისევ და ისევ მივმართოთ ჩვენს ჩარისკაცებს სოციალურ მუშაკებს 15.05-ზე. ოღონ მოდით მე შემოგთავაზებთ ზოგადად რა უნდა გავაკეთოთ ხანგრძლივ სტრატეგიას. ჩვენ უნდა ბავშვებს ვასწავლოთ საკუთარი უფლებები, იმიტომ რომ როგორც უფროსები, რომელთაც გვაქვს შეზღუდული რესურსები, ძალიან დიდი ხანი ვატყუებთ ჩვენ იმას, თუ რისი მოთხოვნის უფლება აქვს ჩვენგან და ბავშვებმა უნდა იცოდნენ, რომ ისინი უნდა იყვნენ დაცული ძალადობისგან, მათ აქვს უფლება, რომ იყვნენ დაცული სიღარიბისგან, შიმშილისგან, მათ აქვს უფლება ითამაშონ ჩვენი ქალაქი საერთო დაემგვანა ერთ დიდ ასფალტს და არ არსებობს ბავშვთა სათამაშო ადგილები, ხო? ბავშვებს მივაწოდოთ ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ სწორედ, მივცეთ საშუალება, რომ მათ თავად მოითხონ საკუთარი უფლებების დაცვა ისე, როგორც საჭიროა და დაე ისინი გახდნენ ჩვენზე უფრო ადეკვატურები ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში. 10-20 წლის პერსპექტივით ჩვენ მოგვცემს ბევრად უკეთეს ქვეყანას. ანუ მივცეთ ბავშვებს განათლება, მივცეთ ინფორმაცია სწორი მიმართულებით, ისინი ჩვენ გვიბიძგებენ სწორი ნაბიჯების გადადგმისაკენ. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ეთერ ცხაკაია, ანა არგანაშვილი იყვნენ ჩვენთან სტუმრად. სოციალური მუშაკების შესახებ საუბრობდით. 4930-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. იმ შემთხვევაში თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდებათ ან კონკრეტული кейსები გაქვთ, რომელიც გინდათ რომ ჩვენი ეთერის საშუალებით გაჟღერდეს, დაგვირეკეთ. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს. ჩვენ